politicași mi-ti hart. Horatom mi-i ეს გადაწყვეტილება. Tavari are rost să ar dau cargo și hebai, măsta nu gerești în tele și dimineața de procent igual. Ce mi-mi trebuie să trau reba să-ți scrii, cu câte s-o biscă în șețul, tu ești gama cu iuda, rați guinda. Salpa te knepa, ca în staro, e scali să-ți hope urihania politicași. Când am scoate, am șem tot și scăler, meu cu arvar tu, arvar cu arvar, tau și ulis mama, meu promandop, tu, habei și ulis, ai e sari, când am scoate. Tuli, tror, dacă ți-ai primit așa ceva, tu gagzele, knepa, helps rato, i knepa, vici, meu, mișe sa ca și ulis, knepa, helps, da, otmos, tax, nu te procenti, da, ești ce, dar dacă ce mi helps, knepa, i knepa, problem, tor, arabi, sari, gera, hor, ce îngau prindebit. Ce mi-i brdole, poți să-ți dau tot, ce-i sarcea, nu-mi și. Rogor Hart. Gargat. Vicit rom, ძალიან მალე გაკეთებთ მნიშვნელოვან განაცხადს და პოლიტიკაში მიდიხართ. Ხო, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? Ტაბულას ვტოვებ და უკვე ფორმალურად ვუერთდები ევროპულ საქართველოს. Da, tu Europoli Sakartvelos amomrchevelma ase ineba, imito ro primeryzit shevarchevt chven 20-24 tslis saparlamento sias, imito ro amotsano gvak iseti kandidatebi qvaudes, romlebits sauketsot uketeben chveni amomrchevels galvanizatsias da mat motivatsias axtenen ro archevnebze miividren, svebits da artsmonan da ase shemdeg. Ai am interesebidan gaomdinare da kide bevri, amaz shemizle bevri visaubro, bevri makna fikri, primeryz vaketebto da tu Europoli Sakartvelos მოჩეველი მენდოდა მოისურვა რომ პარლამენტში ვიღო მათი წარმომადგენელი და დავიცვა მათი ინტერესები მაგ შემთხვევაში ვიბრძოლებ 24 წლის არჩევნებში. Მაქსიმუმი პოლიტიკაში წასვლის შემდეგ რაც წარმოგიდგენიან 24-ში არა ხანგრძლივ დროში რა არის რა გინდათ რო გახდეთ? საქართველო შევიდეს ნატოში, ეგ მინდა. მე რა სტატუსით ვიქნები ამ დროს ამას ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს დიდი. უსაფრთხოება მინდა, იმიტომ რომ უსაფრთხოება, თავისუფლება ეს ორი რამ არის საჭირო იმისთვის რომ თავისუფლება იყოს სტაბილურად დაცული და საქართველო თუ იქნება უსაფრთხო, ჩვენ უზრუნველყოფილი გვექნება კეთილდღეობა, ეკონომიკური ზრდა, როცა ინვესტორსა კომისიაში არ ექნება, როცა ადამიანებს ომით ვერ დააფრთხობენ მავნებელი რეჟიმები. ანუ ამოვისუნთქებთ და მგონია რომ ეს იქნება გოლის გატანა და ეს განცდამ აქ რომ აი რაღაც სადღაც გაწყდა ჩვენი მემკვიდრეობა პირველი რესპუბლიკის დროს ეს ბოლშევიკებმა გადაგჯეგეს ტვინი ამოგვაცალეს ისტორიული მემკვიდრეობა გაგვინადგურებს ბმა ჩვენს რაღაც წარსულთან გაგვინადგურეს და აი ეს არის აღსადგენი და ფიქრობ რომ ეს ყველაფერი აღდგება როცა ეს ქვეყანა გახდება დასავლური უსაფრთხოების სტრუქტურის წევრი. ნატო კარგი არ მგონია ბევრი შეგეწინა აღდგეთ ამაში რომ ნატო არ გვინდაო მაგრამ აი კონკრეტულად თქვენი თავი აი წარმოგიდგენიათ მაგალითად პრემიერ მინისტრის რანგში პარლამენტის თავმჯდომარის არ ვიცი აი კონკრეტული პოზიციები თუ წარმოგიდგენიათ პოლიტიკური აი არ ვიცი ძალმა შეიძლება ბევრ მარც დამიჯეროს იმიტომ რომ სიგიჟეთ ჩათვალოს ეს მაგრამ უფრო სხვანაირად ვხედავ პოლიტიკას და არა ჩემი სტატუსიდან გამომდინარე შედეგებიდან გამომდინარე ვხედავ და ამიტომ არ ხოლმე ხშირად ნაკლებად ფრუსტრირებული იმით თუ პერსონალურად ან პირადად რაღაც წარმატებას ვერ მივახციე სადღაც დაწინაურების გზაზე სისტემა მაინტერესებს აქედან გამომდინარე სისტემის მასში რაღაცების ცვლილება ამძლევს სატისფაქციას და არა ის მესად ვიქნები ამ პროცესში. რომ ვინც აი ესე ძალიან დეტალურად არ იცნობს თქვენ ბიოგრაფიას თუ საქმიანობას, ალბათ ექნება განცდა, რომ ეს ქალი სადაც ხო ბევრი ხანია პოლიტიკაში, არა იცვლება ახლა, ხო? ანუ რას ნიშნავს ის, რომ პარტიის წევრი შეიძლება გახდეს? მით უმეტეს, რომ თქვენ ხშირად გაიგივებდნენ პარტიასთან, რაზეც ამბობდით, რომ არ ვარ მე ამ პარტიის წევრი და სხვადასხვა სტატუსით ხან ვეხმარები, ხან არ ვეხმარები. მარები ხან გვერდზე ვდგავართ და ასე შემდეგ. აი ეს სინათლე შეგიძლიათ შემოიტანოთ ესეთი ადამიანებისთვის, ეხლა რა იცვლება და აქამდე რას ვერ აკეთებდით, ისეც რასაც ხვალიდან გააკეთებთ. მე არ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი ისე, რასაც ხვალიდან გავაკეთებ. აი რას გავაკეთებ ხვალიდან? 21 წელს, ანუ ყველაფერს ხვანაერად გავაკეთებ და უკვე გაკეთებული გვაქვს ხვანაერად, ანუ პარტია თვისობრივად იცვლება და მე არ წავსულ ვარ პარტიაში, იქამდე სანამ 2 წელი მათ კამპანიის მენეჯერად არ ვიმუშავე აუთსორსით, ამორჩეულთა განათლების საზოგადოება აკეთებდა და მე ამ სტატუსით ვაკეთებდი, ამას ეს შევთავაზე, იმიტომ რომ მე ძალიან როგორ მე ძალიან პასუხისმგებლობით ვეკიდები ჩემს საქმეს, ანუ მე ტაბულას კეთება რომ დავიწყე, მე მინდოდა რომ ეს ორგანიზაცია ყოფილიყო წარმატებული, წარმატებული გამეხადა, გამეშვა თავისუფალ ვარდნაში და 100 წლის მერე ტაბულაში რომ ვინმე დაიწყებს მუშაობას, მინდა რომ იქ ჩემი ზეთის პორტრეტი ეხატოს, როგორც ნიუ-იორკ ტაიმსში. ანუ ამ ამბიციით გავაკეთე ტაბულა და აქაც ეს ამბიცია მაქვს რომ რასაც ხელს მოუკიდებ, მე მინდა ვიცოდე რომ იქ გამომი, იქ ეს შესაძლებელია და არასოდეს არ მქონია მე განცდა რაც ევროპულ საქართველოსში და მით უმეტეს არც ნაციონალურ მოძრაობაში
რომ მე იქ საქმეს ისე გავაკეთებ, როგორც მე მინდა. Მე ძალიან ბევრი აზრი მქონდა იმაზე, როგორ უნდა გაკეთებულიყო საქმე და ამაზე ხმამაღლა ვყვიროდი. Და ვლაპარაკობდი და ძალიან ხმამაღლა ვიცავ იმ პოზიციას, რომელიც სწორად მემაჩნია ასე შემდეგ, მაგრამ 2021 წლამდე ევროპულ საქართველოსთან მე არ მქონია საქმე, როგორც კეთდება პარტია, როგორც არის მოწყობილი მენეჯმენტი, როგორც ხდება პოლიტიკური პროცესი, როგორც იმართება შინარსი, როგორ იქმნება პრობლემების მეტი მაგასთან დაკავშირებით არაფერი არ მქონია მაგ ორგანიზაციასთან ზოგადად და პირიქით იმას მსაყვედურობდნენ რომ ნუ ერევი. იმიტომ რომ მე რო კრიტიკული ვიყავი თქვათ იგივე პარტიის გენერალური მდივნის გიგიუგველას მიმართ, ეს იწვევდა ძალიან დიდ უსიამოვნებებს და მე რა გაწლობრივ მეც კი მაბრალებდნენ იმას და მე უბრალოდ კრიტიკულ პოზიციას გამოხატავდი როგორც სხვა პოლიტიკური პარტიის მიმართ გამოხატავ პოლიტიკურ პოზიციას, იმიტომ რომ ხო მაგრამ ამ პარტიაში თქვენი ოჯახის წევრია და სხვანაირად აღიქმება ჩემი ოჯახის წევრია, მაგრამ მე ჩემი ოჯახის წევრიც საქმე ან გამომდინარე გავიცანი. ანუ მე გიგ არ გამიცნია პერსონალურად ბარში ან სადმე გავიცანი. საქმიდან გამომდინარე საქმეში მომეწონა ის, საქმეში ვენდეთ ერთმანეთს და საქმიდან გამომდინარე შეიკრა მერე ჩვენი კავშირიც და ალბათ ასეთი თანხმედრა რო არ გქონდეს, თქვათ საქმიდან გამომდინარე და ეს არანაირად მე უნებრივად ამას მე არასოდეს არ დაუვალდებულები ვარ, რომ ჩემ საქმეზე ან ჩემ შეხედულებებზე ხელი ავიღო, იმიტომ რომ გიგა იქ არის და გიგას არ ქონია რაც თავარია. ეხლა კი როგორ არა უთანხმოებებიც ქონია და შეიძლება რაღაც უხერხულებებიც შექმნია, მაგრამ მე შექმნია ეგრე უხერხულებები მის პოზიციის გამო და ხა ვერ ხვდები მან თანასწორი თუ არ, მაშინ ანუ მე რა ვიცი მე თუ ცემ პასუხს კითხვას იმაზე მისმა ხელისუფლებამ ვთქვათ რა და მე ამას კი არ ვინმეს კი არ ვამადლი პასუხისგებლობას ვიღებ, იმიტომ რომ ხარს უჭერდი მე მათ და ვთვლი რომ ჩემი პასუხისგებლობაც არის ჩემი წილი, მაგრამ მე ამას ვიღებ ზუსტად ისევე ვთქვათ შეიძლება რომ ას არ მოსწონდეს ჩემი რაღაც და ამას უნდა შევეგუოთ და თვითონ ეს ან კარგად ესმის, რო არ ესმოდეს ერთად ვერ ვიქნებოდით. უბრალოდ პრობლემა იმაშია, როდესაც ამის გამოყენებას უკვე და ძალიან ახლო წრეც იწყებ და ამის გამოყენებას. ჩემ წინააღმდეგ იმდენად არა, რამდენადაც მის წინააღმდეგ. ეხლა ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნება გამიჩნოთ თქვენი პოლიტიკური პერსონა, გიგას პოლიტიკური პერსონისგან, თუ არ გიდგათ ესეთი აუცილებლობა. მე გიგას პარ, ანუ გიგა ჩემი მოკავშირე, ანუ გიგა ყოველთვის გამიჩნული მაქვს, მაგრამ ამდროულად, ანუ ადამიანებმა კარგად. მაგრამ ესე არ მიჯდება. ადამიანებს მოკავშირეა ჩემი ლევან რამიშვილისგანაც არ მიჯნავ ჩემ თავს, უბრალოდ ლევან რამიშვილი არ არის ესეთი ჩემი ის, ანუ მოკავშირეები არიან ჩემი და ამ საქმეში მე მოკავშირეები მჭირდება და გიგა ჩემი ხმარი შემთხვევით ანუ მოკავშირე უფროა ჩემთვის ვიდრე ჩემი ხმარი, ანუ შეიძლება მე და გიგა ცოლ ხმარი არ ვიყოთ, მაგრამ ღირებულებები არ შეგვეცვლება და ამოცანები ერთი გვექნება და ძალიან ხშირად ეხა მეცინება რა, არც ვიცით ის თუ არა რაღაცაზე სტატუსზე პოსტი დაუდია და სოთარან თქვივის რაღაც სიტყვები მიაწერა და დილით ილია ჭავჭავაძის დაბადებისდღე იყო და მე დავწერე ეგ სიტყვები მანამდე დილით იმაზე რა ქვია და დარწმუნებული ვარ, ვარ იცის რომ მე დავწერე, შეუძლებელია რომ ცოდნოდა და იმას იგივე გაემეორებინა და არც უნახავს ალბათ ჩემ პერსონალ რაღაცებს, უბრალოდ სინქრონულად ვაკეთებთ ისე ერთმანეთს საერთოდ არ გიგა არ აქტიურობდა ხოლმე ხო Facebook-ში და რაღაცა ფრაგმენტულად დაიწყო და თქვენ აიძულე არა მაგრამ მოუწოდეთ აი ესეც ძალიან დიდი მითია რომ მე შემიძლია გიგას რამე ვაიძულო, საერთოდ არიცნობთ თქვენ გიგას თუ თქვენ გონი გიგა უბრალოდ ანუ გონიათ რომ გიგა რადგან ემოციას არ გამოხატავს. გიგას უბრალოდ ეგეთი ხასიათი აქვს, ინტროვერტია გიგა, მე ექსტროვერტი ვარ. ჩემ ემოციას ხედავთ, იმისას ვერ ხედავთ უბრალოდ. poker face-ით შეიძლება დაგიჭდეს და მადლობა გადაგიხადოს, როდესაც აი საზეზღრად ექცევი რა, აი ესე და არ შეიმჩნიოს არაფერი. ე განსხვავებული ტიპები ვართ აქედან გამომდინარე, თორე კი განსხვავებული ტიპები რო ხართ ეს მეგონი კარგად ერთი გვაქვს, განსხვავებული ხასიათი გვაქვს. ვიღაცებს გონიათ რომ როლებს ვინაწილებთ, არანაირ როლებს არ ვინაწილებთ ერთი. ის ეგეთია, მე ესეთი ვარ და ერთმანეთს ვიღებთ ისეთებს როგორებიც ვართ და ჩვენს გარშემო საზოგადოებასაც ეხა ვინც მიგვიღებს ესეც მიგვიღებს, ანუ ჩვენ ხო ამ საქმეში იმის ის არ ვართ რომ ბევრმა ხალხმა მიგვიღოს, იმისთვის ვართ რომ ის ცვლილებები გამოგვივიდეს რაც ჩვენ გვინდა და ხო მაგრამ ხალხის რაღაცა რაოდენობა დაგჭირდებათ ამისთვის ხო გულშემატკივრად ზუსტად ეგ მინდა და მეკითხაი როგორ წარმოგიდგენიათ ის ადამიანი ვინ არის როგორია რომელიც თქვენ გჭირდებათ მხარდამჭერად, იმიტომ რომ თქვენ ხშირად გაკრიტიკებ ახალმე აი მაგალითად Facebook-ზე უხეში კომუნიკაციისთვის სადაც ადამიანებს ეუბნებით რომ არ ხარ შენ ჩემი პოტენციური ამჩეველი, ხო ყოველად კარგავ შენ თალაპარაკში დროს ვიცი რომ შენთან არ გავომიბარ ამ ხა
შანტაჟი და ამაზე რეაგირებ მესმის მესმის ეს უბრალოდ აი ეს იდეალური ადამიანი თუ შეიძლება ესე დავხატოთ ვინც თქვენ წარმოგიდგენიათ რომ თქვენი ამომრჩეველი იქნება თქვენი მხარდამჭერი დაგეხმარება თქვენი ბიზნეს მიღწევაში როგორია გამბედავი გონიერი ადამიანი რომელსაც არ ეშინია უმცირესობაში ყოფნა რომელიც როგორ გითხრათ ანუ რეალიზაციის მიმართულე რეალიზაციის რეალიზებული ადამიანი მიმაჩნია ჩვენს პოტენციურ ამომრჩევლად ამ ეტაპზე თუმცა ეს არნიშნავს რომ აქ გაჩერებას ვაპირებთ იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ჩვენ თუ შევძელით თქვათ აი კრეატიული რეალიზებული უმცირესობის შემოკრება ჩვენ გარშემო ამ ადამიანებს ძალიან დიდი ძალა აქვს თუ ისინი მოტივირებულები არიან რომ საქმე აკეთონ იმიტომ რომ მე არ მჯერა რომ და არც არავის არ ჯერა ალბათ რომ მთელი ამერიკის შეერთებული შტატები ჯეფერსონები ლინკოლნები და ესენი იყვნენ რა ქვია ადამიანები ხო არიყო არ მომხდარა ეგრევე უბრალოდ არსებობდა კრეატიული მობილიზებული სისტემატიზებული კრეატიული უმცირესობა რომელმაც შექმნა ის სისტემა რომელმაც მე ამის გამ განვითარების შესაძ იგივე არის თქვა ჩვენი თარგდალეულებიც და ჩვენი თქვა განმანათლებლებიც ხო ილია ჭავჭავაძე იქნება თუ არისო ქართველი ერი ილია წერა კითხვა არის ოდნენ და ეს ხალხი ასწავლიდა წერა კითხვას ხო და თავის ქონებაზდებდა და ზოგი რაღაცა თავის სახს ყიდდა იმისთვის რომ ქართველებისთვის წერა კითხვა ესწავლებინა ჩვენ გვჭირდება ესეთი ადამიანების შემოკრება ანუ ადამიანების რომელსაც საკუთარ თავზე დიდ მიზანზე ფიქრზე ფიქრის ნერვებიც აქვთ აი განვითარების ისეთ ეტაპზე მივიდნენ. უმცირესობაში ყოფნა არ შეეშინდება, ანუ თქვენ არ განიხილავთ, რომ ოდესმე ეხა გასაგებია, რომ პარტიას არ აქვს ხო დიდი რეიტინგი, მაგრამ ოდესმე შეიძლება ისეთ მეინსტრიმულ პარტიად იქცეს ევროპულ საქართველოს ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი პირობებით განვიხილავ, ანუ მე მინდა, რომ ჩვენი იდეების გარშემო, იმიტომ რომ ეს იდეები მიგვაჩნია უსაფრთხო თავისუფალი დემოკრატიული რესპუბლიკური წესრიგი მიმაჩნია პანაცეათ საქართველოსთვის, ანუ და ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული და ამას არ შემიცვლის არაფერი ფეხებით რომ ჩამომკიდონ და არც აი რაც არ უნდა მოხდეს ეს ვიცი რომ ეს არის წამალი ამ ქვეყნისთვის და აქედან ამოვდივარ მე ყოველთვის და აი ეს იქნება ამოცანეთ. ამის გარშემო მინდა კონსოლიდაცია და ამაში დარწმუნება მინდა. ამიტომ ყველა ვარიანტში უმცირესობით უნდა დაიწყო, შენ ჯერ უნდა დაარწმუნო ის უმცირესობა, რომელსაც შეუძლია მე უმრავლესობაზე გავლენა მოახდინოს. მე არა მაქვს იმის ილუზია რომ მე დავარწმუნებ ყველას ან მე მოვეწონები ყველას. მოკავშირეები გვჭირდება ჩვენ, რომლებიც ჩვენსავით ფიქრობენ, რომელსაც რომელიც ჩვენთან იმიტომ კი არ არის რომ ჩერგოლიშვილი დაშაქრულიანი თელაპარაკება, არამედ იმიტომ რომ ერთ ამოცანებს ხოდა შაქრულენაზე გადასვლას. არა, შაქრულენა და არც თან კიდე უბედურება რაშია, იცი რომ წერა და ფეის სოციალური მედია განაპირობებს ამას. რამდენს ვწერ ხო ხედავთ და მე სტრაფად ვწერ ამას ხო ხან აი რა მდგომარეობაში ვწერ და საიდან პასუხობ ეს არის და მოკლედ რომ წერ ესე ისმის თან თორე მე მეუნებენ ხო ლაივები დავიწყე. რასაც წერ იმას ვლაპარაკობ და რო ვლაპარაკობ არ ეკლებადო ხეში. არა, განაჩვენებად აგრესიული რო ვარ, იმიტომ რომ არა ვარ რეალურად აგრესიული, უბრალოდ ეგრე წერ. ჩემ შვილსაც ესე არავის არ ველაპარაკები განსხვავებულად, ანუ რაღაც ერთ მოჭრილად ვლაპარაკობ და წერის დროს ეს მოჭრილი ლაპარაკი ისმის რომ ვიგვეჩხუბებ და ნო არ ვეჩხუბები აი რავი რასაც რომ ზივარ და გელაპარაკები მოკავშირეები ახსენეთ და მნიშვნელოვანია არ ვიცი რა პროგნოზი გაქვთ 2024-ისთვის არსებული და სისტემა ახსენეთ რომელიც ახლა დღევანდელი პოლიტიკური სისტემა დიდად მიმზიდველად ვერ გამოიყურება ხო და რთულია მოკავშირეების მოძებნა აქ მით უმეტეს როცა ესეთი დღის წესრიგი გაქვს და კრიტიკული თვალით უყურებს ხოებს რაც ნუ ალბათ სწორია ვინ წარმოგიდგენიათ არსებულ პოლიტიკურ ძალებში წარმოგიდგენია თქვენ მე მოკავშირეებს პოლიტიკურ ძალებში მოკავშირეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან გაიხრწნა სპექტრი, ძალიან კორუმპირებული არის ეს განაპირობა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა წარმატების მაგალითმა, ანუ რა გზითაც მან მიაღწია წარმატებას, ის იქცა სამაგალითოდ დანარჩენი სპექტრისთვის, პირველ რიგში მიხელ სააკაშვილისთვის და მეორე უკვე მან შეძლო მისი რესურსით, მათ შორის მისი ვთქვათ მემკვიდრეობიდან გამომდინარე, ვთქვათ ერთგვარი როგორ გითხრათ, ანუ დააბეჩავა სპექტრი აი ამ ყველაფრის გარშემო. შეიძლება უყვართ ხოლმე ის, რომ კი მაგრამ მიშა სულ ეგეთი არისო, რას ნიშნავს სულ ეგეთი იყო, ხო? მე რაში მაინტერესებს მიშას შიქთავსი ამ შემთხვევაში? მე მისი საჯარო ქმედებები მაინტერესებს და რა არჩევანებს აკეთებს, ხო ის და ეხლა 97 წელს მე როცა ის გავიცანი, მისი არჩევანი პასპორტში ეთნიკური პასპორტიდან ეთნიკური გრაფის ამოღება იყო. ჩემთვის ის გმირი იყო, იმიტომ რომ მე ბებია მყავდა ოსი და ჩემთვის თემა იყო ეგ, იმიტომ რომ ბებია ჩემ ყველგან ამტკიცებდა, რომ ის ოსია და რომ ეკითხებოდი რომ რატო ამტკიცებ ამას, იმიტომ რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს და ანუ აი ამ თანასწორობისთვის ამას იბრძოდა და თავისთავად ის რომ გაქრა და ყველა ქართველი გახდა საქართველოს მოქალაქე ხო ჩემ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ არჩევანებს აკეთებდა პარტნიორებად ყავდა რელიგიური უმცირესობების დემონაჩერაცხული დამცველები ანუ ავანგარდში ვარდების რევოლუციის იყო ამ ასეთი არჩევანები ჰქონდა გაკეთებული აქ ხედავდა ამაში ხედავდა თავის წარმატებას და შესაბამისად ჩვენ ბევრი საერთო გვქონდა ხო ეს არნიშნავს რომ ყველაფერი მომწონდა მაგრამ დიდ სურათში ვხედავ მე ყველაფერს ანუ აქეთ არის მოდერნიზაცია აქეთ არის რეაქცია მე ვიცი რომ იმისთვის
რო ჩვენ გავხდეთ თავისუფალი რესპუბლიკა, უნდა დავახციოთ თავი ჩამორჩენილობას, გავხდეთ მოდერნიზებული საზოგადოება და ვიცხოვროთ დემოკრატიული წესრიგით. ხშირად ამბობთ ხოლმე, რომ ერთი თამაშის წესებით მუშაობს ყველა, ხო, ანუ ძირითადად არის ორი ადამიანის ფული და თქვენთვის არც ერთი ეს ადამიანი არ არის მისაღები, ხო, ბიძინა ივანიშვილი, დავით კეზარაშვილი. ადამიანებში არ არის დასკასია საქმე, სისტემა არის მიღებელი, არ შეიძლება ასეთი სისტემა ფულია, ხო, რომელიც ამ ხალხს აქვს და ამ სისტემაზე ამ ფულით და არც ფულის წინააღმდეგ სურვილი აქვს, რომ გავლენა ქონდეთ, ხო? წინ გაქვთ საერთაშორისო კამპანია, რომელსაც რაღაცა ფული ჭირდება. თქვენ საიდან მოიტანთ ამ ფულს და რისი იმედი გაქვთ? მე მიმაჩნია, რომ აი იმდენი ფული არ ჭირდება, რამდენსაც ხარჯავენ. არა, არ ჭირდება იმდენი ფული და თუ ისე ხარჯავ ფულს, იქ სულ წაგებული იქნები და სულ უზერ იქნები, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს ყოველთვის ექნება იმაზე ცოტათი მეტი მაინც. ყოველთვის და თავს არ დაიღლის. ხო, მაგრამ რაღაცა ფული მაინც ერთი ნაბიჯი, რაღაც ფული გჭირდება და რაღაც ფული შეიძლება რომ ისშოვო ადამიანმა, თუ ისრომებ და ივლი და არ მოგინდება რომ 1 მილიონი გაჩუქოს ვიღაცამ და დაყაბულდები იმას, რომ ოცოცილარით ააგროვო შენი ერთგული მხარდამჭერებისგან და ამის მიღმა მიხვიდე საშუალო ვთქვათ დონის ბიზნესმენებთან და დაელაპარაკო კონკრეტულ პროექტზე და 3-3000 ლარად ააგროვო რაღაც პროექტის ფული და არ დაგეზაროს ადამიანებთან კომუნიკაცია და არ გაგახსენდეს რომ არჩევნები მოდის 3 თვით ადრე, არ მოგინდეს 5 მილიონი ერთად და არ დაიწყოს სირბილი ვინ გაძლევს 5 მილიონს, რომელიც 5 მილიონს თუ გაძლევს, მე შენვე ყიდულობს, როგორც გაირკვა. ხო, და მე ითხოვს რომ მოდი ახლა იქით გაიწიე და მოდი ახლა შენ ცოტა თმა შეიჭერი და ასე დამიდექი და ის ჩემი ჯანსაღის ჩევა რო ცოტა წითლები გეცვას ახლა და ხდება მარიონეტების თეატრი, ხო? ანუ ოლიგარქიისკენ ვერ გამოუძრებით ოლიგარქიიდან, ჩვენ თუ ეს არ შეიცვალა, იმიტომ რომ დინამიკაა შესაცვლელი. კიდევ ერთხელ ძალიან არასწორად მიდის ყველაფერი რა. ანუ ამდენი ხანი ჩვენ დავხარჯეთ, სტატუს მოგცემენ არ მოგცემენ. 2 წელი ამაზე არის ლაპარაკი. ახლა მოგცე სტატუსი და ახლა ერთ წელიწადში არჩევნებია და არც ერთმა საქართველოს მოქალაქე არ იცის, მაგალითად ჩვენას გავაკეთებთ მათმა შვილმა რომ უკეთესი განათლება მიიღოს, ჩვენას გავაკეთებთ რომ რა ვთქვათ ბიზნესში როყავს ქმარი იმან სამართალი იოლად იპოვოს, ჩვენ არ არის ამაზე ლაპარაკი და ყველა ჩვენ უყურებთ ბაბლს, რომელიც მეტწილად ზუსტად აი იმ სისტემებშია დასაქმებული ოლიგარქიულში და ის, იმიტომ რომ ისინი ხარჯავენ საჯარო ცხოვრებაში ვისაც, ვინც მუშაობს, ვინც საჯარო ცხოვრებაში მუშაობს, მოდი ესე ვთქვათ, მათზე ფულს, ამიტომ ისინი იქ არიან დასაქმებული, მაგრამ მათ მიღმა არის ძალიან დიდი მდუმარე უმრავლესობა და მე ეს ხალხი ნანახი მყავს. და მე მგონია რომ მე რო ვლაპარაკობ, აი სისტემის წინააღმდეგ კი ვლაპარაკობ და ბაბლიშ ფოთავს და იქ დაბლოკილი ვარ სხვადასხვა ეთერებიდან, მაგრამ სრული სიმშვიდე მაქვს, იმიტომ მგონია რომ უმრავლესობის პოზიციას გამოვხატე. ხო, მაგრამ თქვენ პარტიაზეც ამბობენ ხოლმე, ბაბლის პარტია და ვერავაკის ტერიტორიას არ ცდებაო. ხო, მაგრამ აიცით როგორ არის, ტაბულას რო ვაკეთებდი, ტაბულას რო ვაკეთებდი, მაშ ძალიან შვიდათი იყო ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ ყველას ეგონა რომ ელიტური იქნებოდა ეს გამოცემა და დღეს ამას კითხულობს 4 მილიონი ნახევარი უნიკალური IP შემოდის წელიწადში და ეს ყველაფერი კეთდება ძალიან ცოტა ფულით. უბრალოდ სწორად არის სისტემა აწყობილი. გაჩნია სისტემას როგორ ავაწყობთ. არ ვიცი ამას რა დრო დაჭირდება. შეიძლება ნაკლები დრო დაჭირდეს, თუ მეტი თავისუფალი კონკურენცია იქნება და რისკები რა არის ისეთი სისტემის აწყობაში პარტიას გულისხმობ, როგორიც თქვენთვის მისაღები იქნება და მოგეწონებათ, რომ იმ პარტიაში რომლის წევრი ხვალიდან უკვე იქნებით, აი ისეთი სისტემა გაქვთ, რომელზეც თქვენ პირადად კრიტიკა არ გექნებათ. ფიქრებთ, რომ ეს გამართული სისტემის ქონია. აი რა რისკებია, რომ ეს არ გამოგივიდეთ? მე წარმოუდგენლად მიმაჩნია რომ არ გამოგვივიდეს. არ გაქვთ რისკები? ანუ რისკები როგორ არ გვაქვს, შეიძლება რომ ვთქვათ არ გამოვიდეს ხვალ. მაგრამ იმედანად სწორია, რასაც ვაკეთებთ სისტემურად. როგორ გითხრათ, ანუ მამაჩემს უყურს მანქანების აწყობა და იძახის ხოლმე რაღაცა თუნუქის ფიცარს, ფიმას მოიტანს, ნანჭერს მოიტანს და იძახის რომ ჩემი მანქანაო და ყველა გავიცინებთ ხოლმე და მე რა ეწყობა. ზუსტად ესევეა სისტემას. ანუ მე არა ვარ მან, არ ძალიან ბევრი საქმე, ანუ მაგიტო გავაკეთეთ ესე, მაგიტო არ გადავხდი პირდაპირ პარტიაში და იმიტომ რომ მე თვითონ უნდა მეცადა, მე არა ვარ. მე მიყვარს, ანუ ჩემი შრომის ეთიკა განსხვავ, არ მიმუშავია მე ქართულ ორგანიზაციაში არასოდეს. ერთად ერთი ქართული ორგანიზაცია, რაშიც მიმუშავე, არის ჩემივე აწყობილი. აქედან გამომდინარე, მე უნდა მომასინჯა, რაზე მომყვებიან. ანუ მე იქ ლიდერები არიან, ხო? იქ არის კაკო ბობოხიძე, იქ არის გიგი წერეთელი, იქ არის გიორგი ნონიაშვილი, იქ არის თენგო კირთაძე, იქ არის და როგორ მუშაობ იმათთან ერთად? გამომდის მუშაობა, არ გამომდის? ეხა პასუხისგებლობა ავიღო და მე გავიქცე საიდან მე. ეს არ მინდა, ეს ჩემს სიმაში. არა, არ გამომდით ამ დაკვირვების კარიერაში, მე თვითონ განსაკუთრებულად მიწყობს ხალხს ხოთ შორის და მაგას ხვდები, რომ აი არქეტიპული პოლიტიკოსია, რაღაცა
ტიპის ალღვა აქვს. Rato ari ak საერთოდ ხო ანუ ძალიან პოპულარულია თან თავის რეგიონში სადაც არის და ნებისმიერი პარტიისთვის იქნება ესეთ. Ratomgats ari ak Bokeriastan da gaaketa es archevani da ak zis da ყველაზე უცნაური რაც არის მე მასთან არ მეგობრობდი მანამდე ანუ კი ვიცნობდი და ყველაფერი და გვიხუმრია და რაღაც და ის მაგრამ ახლა ურთიერთობა არ მქონდა და ხა ჩამომიყალიბდა და მაგას მივხვდი რომ აი სულ უყურებ რომ აი rato არის აქ ეხა კაკო მომხდი და რას ხედავს ისეც რასაც ჩვენ ვერ ხედავთ შეიძლება რა რას ამბობს rato არა რაღაცას ხედავს არ ვიცი ესე რომ აქ ხედავს სწორი ეს მეაჩნია სწორი გონია უბრალოდ და სწორი გონია მათ შორის პრაგმატულადაც და ამას აკეთებს და ძალიან დიდი ხელშეწყობა მაქვს მისგან ანუ გიგასგან არა მაქვს იმ ხელა ხელშეწყობა რა ხელაც კაკოსგან იმიტომ რომ გიგასთვის მაინც ცოლი ვარ და იმის გამო რომ ძალიან ახლობლები ვართ რაღაც თავის თავად აღმიქვამს გიგას უყარს თავის თავის უკან დაწევა სულ უკან წევს აი რაშუაში ვარ აი ის იყოს ლიდერი ბაქრაძეა ჩემი ლიდერი რაღაცებს სულ უკან წევს და აქედან გამომდინარე იმის გამო რომ ეს არის შეება მეც მომიყოლოს ხოლმე ამ ყველაფერში და კაკო განსხვავებულად ხედავს სიტუაციას და ამიტომ ხშირად კაკო არის ის ადამიანი რომელიც ჩემი მოკავშირეა პარტიაში თქვენ თვლით რომ ყველა იმ ადამიანს ვინც ევროპულ საქართველოში არის ან შემდეგში იქნება შეიძლება თავისუფლად გამოხატოს თქვენ დამი კრიტიკა მაგალითად ან თქვას რომ რაღაცა არ მოწონს ან მე შემეძლება რომ გამოვხატო მის დამი კრიტიკა და ეს არ უნდა იყოს მიჩნეული ბულინგად ანუ შენ რომ გამოხატავ კრიტიკას უნდა იცოდე რომ შენც მიიღებ ჩემგან კრიტიკას თავარი პრობლემა ხო ეს არის მე პრობლემა ის კიდე მე პრობლემა იმასთან კი არ მაქვს რომ მე მაკრიტიკებე ანუ მე ვიცი რომ დიდი გოგო ვარ და შეიძლება ვიღაცებს ჩემს პარტიაშიც არ მოვწონდე და I'm just ხო, მაგრამ მეორეა ის ადამიანი რამდენად კომფორტულად იგრძნობს თავს, მაგალითად თქვენი კრიტიკისას. ადვილი არ არის, ხო, თქვენზე თავდასხმა. უნდა იგრძნოს, ანუ სხვანაირად, ანუ თუ ვერ იგრძნო და თუ ვერ მაჯობა, მაგ შემთხვევაში ამ საქმეში საქმეს როგორ გააკეთებს. ო, მე რო პასუხს გაგცემ, იმას პასუხის დაბრუნებაც უნდა შეგეძლოს და მივესალმები ისეთ ადამიანებს, რომელიც რაღაც დროს გვერდზე გამწევს და ადგილს დაიკავებს. უბრალოდ ეს უნდა გააკეთოს და ამისთვის უნდა იშრომოს და პასუხის გაცემის არ უნდა შეშინდეს, იმიტომ რომ მე ხარ შემეშინდა და ვიღაცებზე პასუხის გაცემის ისე მოვედი აქ შენც არ უნდა შეგეშინდეს ჩემთვის პასუხის გაცემი. ვიცი რომ მუშაობთ ბევრი მიმართულებით რა განათლების სასამართლოს და ასე შემდეგ სადრა რეფორმები გინდათ რომ იყოს, მაგრამ საინტერესო არის ვისთვის არის ეს განკუთვნილი ამ მომრჩევლისთვის თუ სხვა პარტიებისთვის რომ მათაც აიძულოთ შინაარსის კეთება და გადმოიყვანოთ იმ წესებზე რომელიც თქვენ მოგწონთ. პირველ რიგში ანუ ჩვენთვის არის იმიტომ რომ ეგ ვიცი რომ ცვლილებები ხდება კრიზისების დროს და თუ მზად ხარ მაშინ გაიტან შენიდებს ანუ ვინც მზად იქნება ის გააძვრენს თავისას და ამიტომ ჩვენ არ ვიცით ეს კრიზისი როდის დადგება როდესაც ჩვენ ცვლილებების გატანის შესაძლებლობა გვექნება არ ვიცოდით 30 წელი რომ ბუჩაში და უკრაინაში ეს მოხდებოდა და გენოციდის თემის გატანა შეუძლებდით ხო ეხა შეგვიძლია თებერვალში უკვე შემიძლია თქვა რომ გავალთ უკვე დასავლეთ ევროპაში და პირველი ბალტისპირეთი პირველი ბალტისპირეთი იქნება, ანუ მათთან გვაქვს ახლა კომუნიკაცია, თვითონ ვენახეს, თვითონ დაინტერესდნენ, თვითონ მიგვიწვიეს და ახა გახდა შესაძლებელი და ეს ანუ შენ მზად უნდა გქონდეს იდეები და ამას ვაკეთებ ჩვენ, პირველ რიგში ვაკეთებ ჩვენთვის, მაგრამ ამას გარდა ბუნებრივია აი პროდუქციაზე ვსაუბრობდი, ხო, რომ უნდა გაიგო ვის აინტერესებს შენი იდეები სკოლაზე და მე იმ ადამიანებს ელაპარაკო, უნდა გაიგო ვის აინტერესებს შენი იდეები რესტიტუციაზე, იმ ადამიანებს ელაპარაკო, მე ამ ადამიანებთან კროსტაბულაცია გააკეთო, სხვა თემებში გემთხოვიან თუ არა და ასე ააგო მე შენი მხარდაჭერა, შენი შინარსის ჩემო როდემდე უნდა იხტუნაოს ხვის ბალიშებზე ხო? რა პროგნოზი გაქვთ 20-24-ის არჩევნებზე? ანუ ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება, არ გავაკეთებ არანაირ პროგნოზს, იმიტომ რომ ძალიან ტურბულენტურ დროში ხო? მე მგონია რომ არსებობს ამ ქვეყანაში 300,000 ადამიანი, რომელიც ჩემსავით ფიქრობს და მგონია რომ ჩვენსავით, უფრო სწორად, უკვე უნდა დავიწყო ჩვენებით ლაპარაკი, იმიტომ რომ მანამდე სულ მიწევდა ხოლმე გამიჯნა, რომ ეს ჩემი აზრია, რომ არ მიეწერათ გია ბარამიძისთვის, ან გიგი უგულავასთვის და ეხა შემიძლია თავისუფლად რომ ჩვენებით ვარ კომპლექსი ჩარჩენილი მაქვს, მე მგონია რომ შევძლებთ 100,000 ადამიანის დარწმუნებას. 100 თუ 300? 300 მგონია რომ არსებობს, მაგრამ მე ყველას დარწმუნებ, ყველას ვერ ვიპოვით, ხო? ანუ ყველას ვერ მივწვდებით. ამას გარდა ეხა რეალიტი შოუს დავიწყებთ. ეს არის 5%. 5% და 100,000, ისედაც მგონია რომ 100,000 მხარდამჭერი უნდა გყავდეს, 100,000 მოწამეს ვეძებთ და მგონია 30 გყავს. ხო, მაგრამ პოლიტიკურ პროცესზე გულისხმობ სხვა პარტიებისთვის იმის იძულებას, რომ მათაც ჩინარსზე მეტი ძალისხმევა დახარჯონ, მგონი ვერ ახდენთ ძიდად გავლენას. მოახდენთ აუცილებლად, მოახდენთ იძულებულები გახდებიან, იმიტომ რომ ისინი რეგრესიის გზით მიდიან, ჩვენ პროგრესიის გზით და ყველა ვარიანტში ეს სადღაც იძულებულები გახდებიან აუცილებლად და პირველი დავაჩქარებთ ამ პროცესს და აი ამას
ყოველთვის ამორჩევოს და ჩვენ ამორჩევლებს, რომ ჩვენ ეს პროცესი დაჩქარდება იმ შემთხვევაში, თუ დაინახავენ, რომ ჩვენი წესების წარმატების მიღწევა შესაძლებელია. ეხა ხო ჩვენი მთავარი მტერი რა არის, აი ჩვენი. ის კი არ არის თქვენ ვინმე იძახის, რომ მართალს არ ვიძახით, ან რაღაცა ხასიათიც კი არ არის ჩვენი პრობლემა, თქვათ მაგალითად, ჩემი ხასიათი, თუნდაც გიგასი არც გიგა, ხო, ისა რა ქვია, ანგელოზი. Problema ისა რომ არ გონიათ, რომ ჩვენი გზა წარმატებას მოიტანს. Ან არ ჯერათ. ეს ხო თქვენი პრობლემაც არის, ვერ დააჯერეთ. ეს ადამიანები. ეს არის ანუ ხო ბუნებრივია უმცირესობას ყოველთვის აქვს პრობლემა, რომ დრო ჭირდება, რომ დააჯეროს, უნდა იყოს თანმიმდევრული, უნდა დაიცვას წესები კონკრეტული, ხო? არის ძალიან კარგი თეორიები არსებობს, აი ეშის და მოსკოვიჩის უმცირესობა. ადამიანი ბუნებით არის კონფორმისტი და შენ ამაზე თუ ბრაზდები, მაშინ პოლიტიკოსი არ ახარ. იმიტომ რომ რა ვიცი, მე ხა პირველ ყოფილი დროიდან ესეა, რომ გადარჩენილი ხარ, თუ მითუმეტ ეს პოსტტოტალიტარული საზოგადოება ხარ, სადაც ინდივიდის უსაფრთხოება, ინდივიდუალური უფლებები ნაკლებად არის დაცული. ყველა უყურებს ერთმანეთს, ქნას სხვამ და ვიზამ მეც, რომ ძგეთანხმებოდნენ, მაინც აქეთ იქით იყურებიან, შარში არ ეხვევიან და ამაზე ჩვენ არ უნდა გაუბრაზდეთ, იმიტომ რომ თუ ამაზე გაუბრაზდებით, მაშინ რომ კონფორმიზმი როგორც ჩვენი მტერია, როცა ცვლილებების პროცესს თავიდან ვიწყებთ და ვიწყებთ და ვიწყებთ და ვწვალობთ, ისევ ჩვენი მეგობარი, იმიტომ რომ პროცესი როიწყება, მე ეს დომინოს პრინციპით მოდის ყველაფერი, ხო? თავარია რომ პირველი წარმატება ვაჩვენოთ და მე მამისი ანუ ამას ელოდებით ამარჩევნებზე. არ ვიცი, არაფერი ბარიერის გადასახადავთ. არაფერს არ ელოდებით, მაგრამ ეს იქნება კარგი შედეგი და ეს არის ჩვენი ამოცანა და ჩვენი იმის გარშემო გვინდა, ჩვენი წესების, ჩვენი წესრიგის. Მე მგონია რომ მოეწონებათ ადამიანებს ჩვენ რასაც ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სწორი და მე ადამიანების რაციონალური არსებები მგონი, ანუ ყველას გონია რომ მე ვიტყუები, როცა ვიძახი, რომ ჯერა რომ ხალხი ბრძენია, მაგრამ სინამდვილეში საერთოდ არ ვიტყუები, ფაქტს აღწერ, აი ვაჟებშაველას აქ ნათქვამი, რომ ხალხი შეერთებულად გენიოსია, ეს იმას კი არ ნიშნავს, მათ ისო შეიძლება რომ ვერ ხვდებოდესო, მაგრამ გრძნობსკიო, ანუ აქ საქმე იმაში კი არის, რამდენი ინტელექტი აქ ხალხს, უბრალოდ არსებობს კოლექტიური სიბრძნე, რომელიც ინსტინქტის დონეზე აქვს საზოგადოებას და ეს კოლექტიური სიბრძნე მათ უკან ნახებს, რომ უკეთეს ცხოვრებას ვინც თავაზობს, იმისკენ დაიძრან და იმისკენ წავიდნენ. იქ ანუ გადამწყვეტი ამ შემთხვევაში ის კი არის, მე უყვარვარ თუ არ უყვარვარ თავისშვილის მომავალს, მე უფრო მანდობს თუ ხაბეიშვილს. აი ეს არის გადამწყვეტი. აი კონკრეტულად შვილების მომავლისთვის, გარდა იმისა, რომ ნატოში უნდა შევიყვანოთ ჩვენი ქვეყანა, რა აი მოკლედ თუ შეგიძლიათ რამდენიმე რამე თქვათ, რას პირდებით იმ ხალხს? საჯარო სკოლების რეფორმას გათქვა, საჯარო სკოლების რეფორმა საშუალგანწყვეტილებით არის ყველაზე რთული და ეს გავაკეთეთ. საბედნიეროდ კარგი ის არის, რომ ძალიან ჩვენ დიდარი სოციალური კაპიტალი გვაქვს, მე და გიგას და ბევრი ჭკვიანი ხალხი გვახოვია გარშემო, რომელსაც ბევრს აინტერესებს პოლიტიკა, მაგრამ ისინი წარმატებული ადამიანები არიან. ეხლა ეს თავის საქმე მიატოვონ და ჩვენ დაგვეხმარონ პარტიაში შემოვიდნენ ამას, ამიტომ ჩვენ შევქმენით სივრცეები, სადაც ამ ადამიანებს თავიანთი წვლილის შეტანა შეეძლოთ, ამიტომ 10 მიმართულებით და აქედან 8 ახალ რესპუბლიკაში გაკეთებულია, გავაკეთეთ პროექტი ახალი რესპუბლიკა თავისუფლების ინსტიტუტთან ერთად და ძალიან დაგვეხმარა ბენდუქიძის ყოფილი სტაფი, ანუ მათთან ერთად დავწერეთ განათლების ძალიან უნივერსიტეტი ინსტიტუციურად არ ყოფილა ჩართული ხა ეგ რატომ და ვთქვა, თუმცა უნივერსიტეტია ის ხალხი მეტწილად, ხო? ანუ გვეხმარებოდა ის ხალხი, ვინცაც უნდა ამ ქვეყანაში ის მოხდეს, რაც ბენდუქიძეს უნდოდა, რაც ილია ჭავჭავაძეს უნდოდა და გავაკეთეთ ეს ყველაფერი და 10 ანუ 10 მიმართულება მზად გვაქვს, ნუ კონცეპტუალური დონეზე. ანუ პირველია საშუალო სკოლების რეფორმა, რასაც შვილების უკეთესი მომავლისთვის. პირველი არის საშუალო სკოლების რეფორმა, რომ ადამიანებს კონდეთ შესაძლებლობა და მე ნუ ეკონომიკა, ბიზნესი, ბუნებრივია იგივე ვთქვათ, ის მიმართულება 300.000 დევნილი ყავს, ხო, ჩვენ ქვეყანაში და ამ დევნილების დასაბრუნებლად პირდა იმ დევნილებსაც ყავთ ბავშვები, ხო, და ის ბავშვები დიდრები იქნებოდნენ, მიწები რო არ ქონდეთ წარტმეული, რაღაცა უზარმაზარი სახლები საკუთრება დატოვა ამ ხალხმა და ჩვენ სულ გავიწყდება ეს ხალხი და საკუთრების უფლება გავიწყდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი უფლება და რაღაცნაირად ეს ისე გასცემენ ხოლმე, რომ გამოერკვნენ, თვით გამოერკვნენ აფხაზები, თითქოს თავისი ქონებაა იქ, რაც აქვთ და თავისი ქონება დაუთმონ მაშინ იმ ადამიანებმა, ისე ხო, ანუ აი ეს რაღაცა, ეს უსამართლობა არ მესმის, რომ თითქოს ჩვენ აქ რაღაცა ხარბები ვართ და მიწები გვინდა თუ რაღაც. ამ ადამიანებმა ისტორია, ცხოვრება და ბუნებრივი ამაშიც ბავშვები არიან, ხო, ჩართულები. კიდევ თავარი რაც არის, ანუ თავდაცვის რეფორმას ვაკეთებთ ისე, რომ ანუ ეს რა მდგომარეობაში ხალხ ქვეყნის თავდაცვა ამ მდგომარეობაში არ იყოს. საყოველთაო რეზერვის სისტემა შემოგვაქვს, სავალდებულო ჯარს არ ვაუქმებთ პირიქით, სავალდებულო ჯარი შემოგვაქვს. მე განსხვავებული პოზიცია მქონდა ამაზე ადრე და ეს პოზიცია შევიცვალე დაახლოებით 1-4 წელია, იმიტომ რომ ადრე ვთვლიდი, რომ რაღაცნაირად უნდა შეიქმნეს, ანუ დამნიშნულოვნად მიმაჩნდა სამხედრო მომზადება, მაგრამ ადრე ვთვლიდი, რომ უნდა შეიქმნეს ისე იმდენად მიმზიდველი სისტემა, რომ ადამიანები თავისი წავიდნენ. მაგრამ მე რო დავფიქრდი, მაგას მივხვდი, რომ ხა ნაფიცმსაჯულებზე თუ ავალდებულებ ადამიანებს, რომ მოვიდეს და სასამართლოებო და სასამართლოსაჯულებაში მონაწილეობის როლი შეასრულოს, იმიტომ რომ ეს მისი ვალია, რატო არ უნდა დავალდებულო, რომ ქვეყანა დაიცვას, ანუ სხვამ თუ უნდა დაგიცვას შენ, რა და რატო
უნდა აღიქმებოდეს ეს მონობა, ხო? ამიტომ აი ეს არის ერთ-ერთი აზრი, რომელზედაც აზრი შეცვლილი მაქვს, თქვა. Da, სავალდებულო სამხედრო სამსახურის შემოგვაქვს. Ოღონდ ეს არ იქნება ის, რაც ანუ ფინეთზე ავეწყვეთ თავიდან ბოლომდე არის ფინური მოდელი და ძალიან ის არის, რა ქვია, ძალიან კარგი და საინტერესო, ძალიან მიმზიდველია. Ამის მიღმა, ნუ ჯანდაცვის სფეროში ვაუჩერიზაცია და ის, რომ კონკურენცია წავახალისოთ და ეს ყველაფერი არ იყოს სახელმწიფოს გადასაწყვეტი და ადამიანმა თვითონ გაარკვიოს, რომელ კერძო სადაზღვევში წაიყვანს თავის დაზღვევას, ანუ უნივერსალურობას კი არ ვეხებით ამ შემთხვევაში, არამედ ვეხებით იმას, რომ ვაუჩერიზაცია მოხდეს ამის და კერძომ გადაიბაროს და სახელმწიფო არ მართავდეს, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ კერძო უფრო მომჭირნედ დახარჯავს. ეხლა რაც ხდება, იზრდება უძირო ქვევრივით, ხო, ჯანდაცვის ხარჯი და ამ ოპტიმიზაციას ასე ვგეგმავთ. ამას გარდა საგადასახადო რეფორმას ვაკეთებთ, ისეც რომ მოსახლეობას შესაძლებლობა ექნება ბიუჯეტის სამართლიან განაწილებაში მონაწილეობა მიიღოს, იმიტომ რომ დაიქვითება გადასახადები იმ შემთხვევაში, თუ თვითონ გადაწყვეტს. იგივე ხდება პორტის კულტურის და სიმის დაფინანსების მიმართ, ვაუჩერიზაცია ხდება და ადამიანებს თავად ექნებათ, ანუ იმის გამო, რომ თქვა, იქ მართველმა ვინც არ უნდა მოვიდეს ასეთ სისტემაში. Მაგრამ ეს ცვლილებები, რომ რეალური და შესაძლებელი იყოს 5% 2024-ში ყოფნით? ვინ იქნება სხვა მზად? არა. ეს გეგმები რო გეკნებათ, მარტო მაგას არ ვაკეთებ, მაგრამ მაგალითად, ეხლა ნაფიც მსაჯულებს სასამართლოზე გვაქვს და ყველაზე მთავარი რეფორმა, რასაც ხუფისშვილებისთვის გავაკეთებთ, არის სასამართლოს რეფორმა. ხო, თუმცა ეს რამდენიმე ადამიანი პარლამენტში საკმარისი იქნება, რომ პოლიტიკურ დღის წესრიგში ესენი შეიჭანოს და გაიტანოთ. Უნდა გავაკეთოთ კონსენსუსი შინარსის გარშემო. აი, ნაფიცსაჯულებთან დაკავშირებით მაგალითად ეს ძალიან შესაძლებელია, გენოციდთან დაკავშირებითაც შესაძლებელი. პრობლემა ხო რა არის? Problema ის კი არ არის, რომ ისინი არ გეთანხმებიან. Პრობლემა იმაშია, რომ აი მე უნდა წავიღო, მე ჩემი ინიციატივა არ არის და ამიტომ შენ არ გაშუქდე. მოდი გაშუქდეს ჩემი მონაჯი. ხო, ამ შემთხვევაში უფრო ამომრჩეველზე ვგულისხმობ, რომ მათთვის იყოს მკაფიო, არ გვანია ხო ვინმე წინააღმდეგ იყოს, რომ მაგალითად საშუალო განათლების რეფორმა არის საჭირო. თუმცა ადამიანი, რომელიც ჩვენ ახლა მან დაანესებს განკერძოების ხელშეწყობა გვაქვს, მაგალითად საჯარო სკოლების განკერძოების ხელშეწყობა გვაქვს, ამაზე პრობლემა შეიძლება იყოს. ეს პრობლემა იყოს საჯარო. ანუ არ იქნება ახლა ფისაჯულებზეც, სამოქალაქო საქმეებზეც გვინდა რომ გაფართოვდეს და სწრაფად გაფართოვდეს მაქსიმალურად. ანუ ჩვენ მიგვაჩნია რომ თუ სისტემის დანიშნულ მოსამართლეს არ დააბალანსა მოქალაქეებმა, რომლის შერჩევაშიც, მსაჯულებმა, რომლის შერჩევაშიც დაცვის მხარეს მონაწილეობს, წინააღმდეგ შემთხვევაში ვერასოდეს ვერ გავათავისუფლებთ სისტემას, სულ რომ გავყაროთ მაგალითად. ხო, მაგრამ სხვა რაღაცას გულისხმობ. აი ადამიანი, რომელსაც ყავს შვილები, არ ყავს, არ აქვს არჩევანი გაკეთებული და არ მოწონს არც ერთი პარტია და გისმენთ თქვენ და მოწონს რომ აი რაღაცა უკეთესი სამართლო კონდეს, ნაკლები სახადი გადაიხადოს, კარგი სკოლა კონდეს და მოდეს მე ნატო შევიდეთ. მისთვის ალბათ მაინც არ იქნება მკაფიო, ეს ყველაფერი როდის როგორ შეიძლება, ანუ დროში ძალიან გაწელილი გამოდის. ნასტასია, ვერცერთ ჯადოსნურ სიტყვას ვერ ვეტყვი, ვერცერთ ჯადოსნურ სიტყვას ვერ ვეტყვი, რომელიც მას ტვინს გადაუბრუნებს, მაგრამ შეუძლია რომ უნდა მივიქციო ყურა დღება და დაგვაკვირდეს, ხო? ეხლა მაგალითად ჩვენ პარტიას წინ არჩევნებში აქ 1.7% აღებული და ერთი წელია რაც გენოციდის შესახებ, აღიარების შესახებ კამპანია დაიწყო. ეს ადამიანები ხო დაინახავენ ახლა მომავალი წლის დასაწყისში, რომ გადანილი ვარ და პარლამენტები მსჯელობენ, ხო, ევროპის დედაქალაქებში იმ თემაზე, რომელიც 2%-იანმა პარტიამ დაძრა. ანუ ეს ხო დაარწმუნებს ყოველგვარი ჩემი ცხრილში შეთხრის გარეშე, რომ რაღაცა შეუძლიათ, ესე იგი ამათ და თუ 5% ექნებათ, მეც შეძლებენ, თუ 10 ექნებათ, მეც შეძლებენ. ჩვენ წინააღმდეგ კი არ ვართ, რომ 30 გქონდეს. უბრალოდ ვიძახით, რომ როცა 2%, ამდენი შეგვიძლიან, დაგვიჭირა მხარი 5%-ით მეც შევძლებთ რა. ანუ მარტო, ანუ მე ნდობა თუ დამყარდა ჩვენ შორის, ხო, და თუ ადამიანებმა შეძლეს და რაღაცნაირად დაიჯერეს, რომ ჩვენ მათ არ ვატყუებთ, მათინებით არ მანიპულირებთ, არ გადავაგდებთ და თუ დამარცხდით, მათთან ერთად მარცხდებით, ხო? ანუ მგონია, რომ წამოყოლები არის. ზოგადად ადამიანებზე ბევრად უკეთესი წარმოდგენა მაქვს, ვიდრე სხვებს აქვთ. თქვენი რეიტინგი პირადი, გაზომილი გაქვთ? იცით რა სიკეთეს მოუტანთ პარტიას? გარდა იდეებისა და არა, მაქვს გაზომილი. არაფერი არ არის გაზომილი. საერთოდ. Და თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი იქნება ეს პიროვნულად, რომ აი ამდენი ხანი ადამიანი, რომელიც პოლიტიკით დაინტერესებულია, ბოლო-ბოლო გადადგამს ნაბიჯს და უკვე ოფიციალურად პოლიტიკოსი იქნება, თუ პარტიისთვისაც ხელსაყრელი შენაძენი იქნებით?
დამერწმუნეთ, რომ შენ ხარ პარტია, რომ ხელსაყრელ შენაძინა და არ მთლიდეს, როგორც აქამდე ვიღავ, ისე მიქნებოდი ახლა. აუთსორს. თვითონ ასე მთლიან და თვითონ ასე თვლიან. თქვენი ახმა როგორია? არ მექნებოდა ამ ხელანდობა, ხო? არ მომანდობდნენ კამპანიის გაკეთებას 2 წლის განმავლობაში, რაც კეთდება პარტიაში, ყველაფერს აკეთებს ის გუნდი, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობს ამ ყველაფერზე და რავი, რაც მოსწონს ხალხს ამ პარტიის შესახებ, რომ აი ამას როგორ კარგად აკეთებენ. ეხლა უბრალოდ შენი გადასატეხი განსაიგა, რომ ხო ამას ყველაფერს ლამაზს აკეთებენ, მაგრამ გონიათ, რომ ეს არ არის პოლიტიკა. პოლიტიკა ეს არის, ეს არის გართობა, ეს არის think tank-ი, აუ რა კარგი think tank-ი იქნებოდით. ეხლა ეს გვაქვს შესაძლებელი, ოღონდ კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი ეს კინომენ ანახი მაგ ტაბულაზე. გეუბნებოდნენ, რომ შენ ელიტისთვის აკეთებ ჟურნალს, შენ ჟურნალს მარტო ელიტა წაიკითხავს და რავი, ანუ ეს განცდა, ანუ მგონია რომ წარმოუდგენელი არის თუ სწორად მუშავე პროდუქცია შეგვიძლია. მაგრამ ეს პოლიტიკოსისთვის სწორი და ჭკვიანური ხედვაა, რომ გჯეროდეს, რომ რაც გინდა ის გამოგივა, თუმცა მეორეა, რომ არ ვიცი რამდენად მან საფეის არის, არა, ეგ რა უნდა გამომივიდეს? აი, რა ძალიან სწორია რაც გვინდა. ადამიანი ჩემი მტრების ცხოვრებასაც კი უკეთესობისკენ შეცვლის თუ ის გამოგვივიდა რაც გვინდა. იმიტომ კი არა, რომ რაღაცა ერთმანეთში შეგვიყვარდება, არამედ იმიტომ, რომ სისტემა იქნება ისეთი, რომ შეიძლება რომ მე თავი გამანიბ ჩემზე საერთოდ ფიქრი. არა, ეგ რწმენა, რომ შენ ის გამოგივა, რაც შენ გინდა და რაც შენ გინდა, ეს სწორია, ეს არის ჭკვიანური პოზიცია და სწორიც ალბათ პოლიტიკოსის ან პოლიტიკის დაინტერესებული ადამიანის მხრიდან. თუმცა მეორეა, რომ არ კარგო შეგრძნება, რომ შენ გაქვს პულს ხელი და გესმის ადამიანებს და მათაც ესმით შენი, ხო, რასაც ეუბნები. აი, ეგ საფრთხეს გრძნობ. ჩემთვის მთავარი არის, რომ არ დავკარგო შეხება იმასთან, რომ ჯერ 1.7% გვაქვს. და ეს არის გასაზრდელი და ამაზე ვიმუშაოთ ჩაულებრივად და ეხა ესე იმის შიშით რომ აბა ეხა მე რომ ამას ვიტყვი, იმას ვეყარები თუ ამას მოვეწონები თუ ასე შემდეგ, ასე ჩვენ საქმეს ვერ გავაკეთებ. მაგრამ შიში არ გაქვს. არა. რაც არ გაქვთ ეგ შიშია. არა, არა, მაგ იმიტომ რომ არც მიმაჩნია, არ არარაციონალურ შიშად მიმაჩნია. როგორც ქალი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ბევრ ქალურ პრივილეგიას პოლიტიკაში ეწინააღმდეგებით, ხო? თვლით, რომ რაღაცა პრივილეგია გექნებათ პოლიტიკაში, თუნდაც თქვენი ხასიათის გამო, ან შეიძლება უფრო მოწყვლადი იყოთ, ვიდრე თუნდაც თქვენი პარტიის სხვა კაცები. ანუ პირველი დავიწყებ იმით, რომ ანუ ქალებსა და კაცებს შორის უთანასწორობას და დამოკიდებულებას ამაში, ამას მე ნათლად ვხედავ, ანუ ის რომ ჩვენ ვართ ვთქვათ, როგორ თქვა, ამ მხრივ ჩამორჩენილი საზოგადოება, ამას ძალიან კარგად ვხედავ, ოღონდ ემანსიპაციის პროცესსაც ვხედავ და ანუ იმას, რა ქვია, სიტუაციას შეიძლება მე სწორად აღვიქვამდე, ანუ ერთნაირად აღვიქვამდეთ მეც და ის ადამიანებიც, რომლებიც ხელოვნურ ზომებს ითხოვენ მდგომარეობის გამოსასწორებლად. უბრალოდ გზას ვხედავთ სხვადასხვა ამის მისაღწევად, ანუ მე ვიცი ძალიან კარგად, რას ნიშნავს იყო აქტიური ქალი პოლიტიკაში და რა შეურაცხყოფებს გაყენებენ, რა გაბრალებენ, შენს გარშემო მომყოფებს რამ ხელა შეურაცხყოფებს აყენებენ, შენ უფრო მოწყვლადი შეურაცხყოფებს აყენებენ. არ ვიქნები მოწყვლადი მაგ ყველაფრის მიმართ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს თუ არ გადალახე, ქალები ყოველთვის მოწყვლადები ვიქნებით და ყოველთვის ჩამორჩენილები ვიქნებით. ანუ მე თუ მსხვერპლი ვარ, ანუ მსხვერპლის მდგომარეობაში თუ ჩავდექი, გადამივლიან ჩაულებრივად, ანუ აქ ეს ამას უნდა მოერიო, ეს უნდა გაარღვიო, სხვანაირად თანასწორობა ვერ დამყარდება. უნდა შექმნა მაგალითები, რომ ცოტა წინააღმდეგობას გიწევდნენ და მაინც მოერია. სხვა ამ მაგალითებით შეიქმნება, ანუ კვოტას ხარს დაუჭერდი იმ ადგილას, სადაც თქვა ინდოეთში კასტები როიყო, სადაც არ არსებობდა მაგალითი კონკრეტული კასტის თქვა თანამდებობაზე ყოფნის, რომ იქ შექმნა ესეთი რაღაცა. კვოტას ხარს უჭერო იმ ადამიანებმა, რომლებიც საქართველოს მოქალაქეები არიან, ჩვენი საზოგადოების წევრები არიან, თქვა მიიღონ შესაძლებლობა, რომ ქართული თუ არიციან, თქვა რაღაცა ისე მოხდნენ, რომ ინტეგრაციისთვის მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ქალების და კაცების შემთხვევაში ეს სწორი არ მგონია იქიდან გამომდინარე, რომ ქალებს მაგალითის შექმნა კი არ ჭირდებათ. უბრალოდ ბრძოლის უნარიანობა, კაცების დამარცხება ჭირდებათ და თუ ხელოვნურ კაცების, ანუ კაცების თანასწორ ბრძოლაში დამარცხება ჭირდებათ იმისთვის, რომ თანასწორები გახდნენ და ამიტომ იმაჩნია, ანუ მიზეზებთან ბრძოლა მიმაჩნია სწორად და რა შედეგის გამოსწორება კოსმეტიკურად, პირიქით, ეს დამანგრეველი მგონია. კვოტებზე არ გეკითხებოდით, თუმცა ეგეც საინტერესოა, თქვენ პირად ახმაზე გეკითხებოდით, ანუ თქვენ როგორც ქალ პოლიტიკოს? არ აღვიქვამ თავს ქალ პოლიტიკოსად, პოლიტიკოსად აღვიქვა უბრალოდ. ჩვეულებრივად, ანუ არა აქ ჩემთვის მშვენიერა, კაცი ვარ, ანუ არ უყურებ საქმეს. ხო, მაგრამ თქვენი მაგალითი თუ კი წარმატებული აღმოჩნდება და როგორც ვთქვით, რომ ბრძოლაში მოგება უნდა ვაჩვენოთ ქალებმა, ბევრი ქალისთვის იქნება. კი, რა საკვირველია, გამაგონებელი. კაცისთვისაც.
კაცისთვისაც ალბათ. Ანუ არ ვარჩევ ამას, ანუ ამ სიმსხვერპლი კაციც არის აი ამ ასეთი მიდგომების. Ანუ მე ვხედავ, ანუ გიგასაც ურტყამენ, მარტო მე არ მიწყავენ იმის გამო რომ ქალი ვარ და ამას გენდერულ წრილში არ უყურებ, ამას უყურებ საზოგადოებრივ ფასეულობებს ალბათ მიმაჩნია ეს ჩვეულებრივად, რომლისაკეთ ამ ხარეს კაცები და ქალები. გენდერული წრილი აქ ხოლმე, მაგალითად გიგასთვის დარტყმებს რომ რაღაც შენ ცოლს რატო ვერ აჩერებ, შენ ცოლი ბევრს ლაპარაკობს და ასე შემდეგ. ეს ძალიან გენდერული დარტყმაა ხო? და აქვს გენდერული შინაარსის დარტყმა და არსებობს მეთქი ეგ ამას კი არ უარყოფ, რომ ეს არსებობს, რომ ხალი მეორე ხარისხოვანია. ამას არანაირად არ უარყოფ, რომ საქართველოში მეორე ხარისხოვანი როლი აქვს. უბრალოდ ამის მსხვერპლი კაცებიც ვართ და ქალებიც მეთქი. არ ხედავ ამას იმის ჭრილში, რა ქვია. ამას არ ხედავ, მსხვერპლობას არ ხედავ გენდერულ ჭრილში. შეიძლება არის ხოლმე რომ ტრადაგმი ქვან იმის გამო, რომ პრობლემას მე ვხედავ, უბრალოდ სხვა გზას ვხედავ მოგვარების. ხო, ერთხელ მახსოვს, რომ წერილებს უგზავნიდნენ ჰილარის ვიღაც ქალები, რომ კოტებზე ხელს უშლისო და არ არის შენ გვერდზე დაჯდომის ღირსიო, იმიტომ რომ კოტებს საკითხს ხედავ სხვანაირად და. ახლა ესეთ ინფანტილურობასთან რანაირად უნდა ვიღო, რომ მოწყვლადი რანაირად უნდა ვიღო, ხო, ვერ ვიქნები. ბოლოს ზუსტად კომუნიკაციაზე გკითხავთ. ერთია, როგორც დიდი ხანია ხო საჯარო ფიგურა ხართ და რაღაცა მკვეთრად ჩამოყალიბებული სტილი გაქვთ კომუნიკაციისაც და ასე შემდეგ. რა მაგას მეკითხავ. დაახლოებით, ხო, ანუ ერთია, როცა შენ თავს წარმოადგენ და მეორეა, როცა ნუ პარტიას წარმოადგენ, ხო? თვლით რომ რაღაცები უნდა შეცვალოთ თუ გააგრძელებთ? არა, რა საკუთარ რაღაცებს შეცვალოთ, ანუ იმიტომ რომ ორგანიზაციის შეთანხმებული პოზიციები უფრო ხშირად უნდა იყოს. ორგანიზაციის სახელით რომ ვილაპარაკებ, ბუნებრივია ხო, მე ვერავის ვერ დავპირდები ჩემი ხასიათის შეცვლას და ჯინიანი ვარ მე, რომ დამიშალეს პირველად რომ შენ ხალი ხარ და როგორ იქცევიო, მაგის მე როგ მოვაღე პირი, საერთოდ რომ აი ხალიც ვიგინება და კაციც და ამას მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ჯინიან ჯიუტი ვარ და ამას სპეციალურად განგებ ვაკეთებ, იმიტომ რომ ვხედავ ამაში მათ შორის აი ამ დისკრიმინაციულ იმას, ხო ხდებით? ანუ ხელებს რატო იქნებ, რა ვიცი მე, ხო მიშა სააკაშვილიც იქნებ და ხელებს და 96% დაირჩიეს და რაღაც ჩემი ხელების ქნევა იქნება პრობლემა. ზოგადად უფრო მსუბუქად უყურებ ადამიანები, ნაკლოვანი არსებები ვართ და გვესმის და ესეთვია ნაკლოვანმა ადამიანებმა უნდა ამირჩიონ, ხო? გასაგებია რომ რაღაც ტავტიპის თავშეკავება მეტი დამჭირდება და ამას ვაცნობიერებ. უბრალოდ ის არის რომ არ ვხედავ ესე რომ მე უნაკლოვნა ვიყო იმისთვის რომ ადამიანებს მოვეწონო, არ მაქვს ამის მოდი, მათსავით ნაკლოვანი არსება ვარ, მათსავით რაღაცეების მეშინია, რაღაცეები მткиვა, რაღაცეებზე ვბრაზობ, რაღაცეებზე თავს ვერ ვიკავებ. უბრალოდ მიმაჩნია რომ ეს სამ საქმეში რაღაცეების ხვაზე უკეთესად მესმის და შემიძლია რომ თავი მიუძღვნა და რაღაც უკეთესი მათი ცხოვრება უკეთესი გავხადო. მჯერა მე ამის რომ მესმის პოლიტიკური სისტემა ისე რომ შემიძლია ჩემს თანამოაზრეებთან ერთად ისეთი სისტემა შევქმნათ, სადაც ჩემი მტრებიც კი თავს უკეთესად იგრძნობენ და ეს არის ჩემი ამოცანა. ნახოთ აბა რა გამოვა.